მოგესალმებით ქალაქგარეთ სახლში. ხო, მართლა ძალიან მაგარია, ჩიტები ჭიკჭიკებენ, ცა ძალიან ლურჯია, მაგრამ აქ რა უნდა გავაკეთოთ? იმედი მაქვს მოწყენილობისგან არ მოვკვდებით. საყვარელო, ნუ ნერვიულობ, ხო იცი, ჩემთან ერთად ვერ მოიწყე. ხო, სმაილ, მაგაში ნამდვილად დარწმუნებული ვარ, გავამართვი ჩანთა. რაც შეიძლება მალე მინდა შესვლა. ლუზერებს ცალკე ოთახი გვექნება? ჩვენ თან ახლო ვართ. გამიშვი, ჩვენია! გოგოებო, ბანი ამ ოთახში იქნება. <gasps> ვაუ, ყველაზე მაგარი ოთახი გვაქვს! მაგარია! ხო, რა თქმა უნდა მაგარია, იმიტომ რომ მეც ამ ოთახში დავრჩები. და მეც. რა? არა, ვირთხებთან ცხოვრება ცხოვრება არ არის. ვითომ დასასვენებლად წამოვედით. ჯანდაბა, იქნებ ბაყაყებს გავუცვალოთ. ღირსები ხართ. ბანი, არ ინერვიულოთ, ჩვენს უკან კიდევ ერთი ოთახია, რომელსაც ვიზიარებთ. ბაყაყებო, დაიშალეთ. კარგი, აქ საკუთარი კუთხე მაინც გვექნება. დიანა, ვერ გაიგე, ამ ოთახსაც ვიზიარებთ ვირთხებთან.